Kadatse mis dasplis natsulshe shemogiodit, vagzelebt chvens mogzaurobas, ekha samigrelodan Rajashi gadavinatsulet, sopel Dziragelshi da Otari Sakadzis marans veleulas vestumret, gavsinjet ratkomanda ratsuli chishebi, ratsuli kerdzebi, nakhot Iliko Kiladze siuzhet. Am ძალიან მაგარ და საინტერესო ადგილას სოფელ ძირაგეულში ამროლოს რაიონში და ვეწვიეთ მარან ველეულას და დღეს გაგაგეულში ჩვენი მარნის ისტორია ათწლეულების წინ იწყება. ჩემი დიდი ბაბუა იყო ევგენი ხიტლაძე, რომელსაც ძალიან უყვარდა მევენახეობა და მეღვინეობა. ცხოვრობდა სოფელ ხიმში და როგორც გადმოცემით ვიცი, მას ჰქონდა დაახლოებით 2500 კვადრატული მიწა და ამ მიწაზე მოყავდა სხვადასხვა ჯიშის ყურძნები. ჩვენ ვენახები გვაქვს გაშენებული ლაზმაურის ფერდობზე. როგორც ცნობილია, ეს ადგილი ითვლება რომ ერთ-ერთი საუკეთესო ადგილია ხვანჭკარის მიკროზონაში. Ჩვენ გვაქვს აქ გაშენებული როგორც ალექსანდრეული, ასევე მუჯვეთული და კიდევ ბოლო წლებში გავაშენეთ ცოლიკაური, რაჭული მწვანე, რაჭული თეთრა და უსახელაური. Ჩვენ გვინდოდა რომ მოხმარებლისთვის შეგვეთავაზებინა მრავალფეროვანი ასორტიმენტი და ამ ჯიშებზე გავაკეთე ფოკუსირება და აქცენტი გამომდინარე იქიდან რომ ჩემი აზრით ამ ყურძნებს და მისგან დაწყებული ღვინოს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი. ჩემი გამორჩეული ჯიში არის რაჭული მწვანე და ცოლიკაური. რაჭული ღვინო ასოცირდება ხვანჭკარასთან, ნახევრადკბილ ღვინოსთან. მაგრამ ჩემი აზრით რაჭულ მშრალ ღვინოებს, თეთრ ღვინოებს აქვს საკმაოდ დიდი პოტენციალი. მაგალითად რაჭულ თეთრას, რაჭულ მწვანეს მათ ახასიათებთ განსაკუთრებული გემონური თვისებები. Da, როდესაც მე ვიყავი ევროპაში, იქ მოხდა ჩვენი ღვინის დეგუსტაცია და საკმაოდ დიდი მოწონება დაიმსახურა. Და ჩემი აზრით, მსოფლიო მასშტაბით რაჭულ მწვანეს, რაჭულ თეთრას, სოლიკაურს აქვს საკმაოდ დიდი პოტენციალი. Ჩვენი ღვინოები მზადდება კლასიკური ევროპული მეთოდით. Თველი გვაქვს დაახლოებით 5-7 ოქტომბრიდან იწყება და გრძელდება დაახლოებით 10-12 დღე. Am პერიოდში ჩვენ შეგვიძლია გადავამუშავოთ დაახლოებით 110-120 ტონა. Ჩვენი ვენახები არის სოფელში გაშენებული, სოფელ საკეციაში და სოფელ ძირაგეულში. Აქ არის საკმაოდ საინტერესო ფერდობები და შაქრიანობა აღწევს საკმაოდ მაღალ ნიშნულს, დაახლოებით 25-27-მდე როგორც მინიმუმ არის ხოლმე. Აქედან გამომდინარე, ჩვენი ღვინოები გამოდის საკმაოდ არომატული და მაღალ ალკოჰოლური. Და არომატები აქვს ძალიან საინტერესო. გამომდინარე იქიდან რომ შაქრიანობა არის საკმაოდ მაღალი, ვიღებთ საკმაოდ მაღალ ალკოჰოლურ და საკმაოდ არომატულ ღვინოებს. Ჩვენ ვიღებთ ტურისტებს და მოვნებინებთ რაჭულ ღვინოებს. Ჩვენი ღვინოები იყიდება როგორც საქართველოში, ასევე ექსპორტს ვახდინთ ამერიკაში და ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში. Და ჩვენი საექსპორტო ქვეყნების სია, რა თქმა უნდა, ვცდილობთ რომ გავზარდოთ. Უახლოეს მომავალში ვაპირებთ კიდევ ახალი ჯიშების გაშენებას, მაგალითად როგორიცა რაჭული საფერავი, ძელშავი და ფოკუსირება უფრო და უფრო გვინდა გავაკეთოთ წითელ მშრალ ღვინოებზე. Ამარას აქვს ძალიან მაგარი ვენახები. Მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ხალხი არის ჩართული ამ ვენახების მოულაში, პატრონობაში. ლუკა არის მე ვენახე და მეღვინე აი ამ კომპანიის. ლუკა, მოდი მოგვიყვები, რა ხდება თქვენს ვენახებში? ეხლა ჩვენ ვიმყოფებით ამბროლაურის რაიონი, სოფელი ძირაგეული, სადაც გაშენებულია ჩვენი ვენახები. ჩვენი ვენახების საერთო ფართობი არის 12 ჰექტარი, რაც მდებარეობს უშუალოდ სოფელ ძირაგეულში და ამდენივე დაახლოებით 12 ჰექტარი არის რიონის მარჯვენა სანაპიროზე, სოფელ საკეციაში. ჩვენ ვენახებში გაშენებული გვაქვს როგორც თეთრ ყურძნიანი, ასევე წითელ ყურძნიანი ჯიშები. Ეს არის ადგილობრივი რაჭული ჯიშები. კონკრეტულად ჩვენს ვენახებს გულისხმობ, გავრცელებულია ზომიერი კლიმატი, ძირითადად გავრცელებულია კარბონატული, თიხნარი, ნეშომპალა და შავმიწა ნიადაგები. ლუკა, როგორი წესით თუ თქვენ ვენახებს? Მე ვენახეობაში ძალიან ბევრი დიდ რაოდენობით გამოიყენება ეს ჰერბიციდები და პესტიციდები და ჩვენ გადავედით ამ პრინციპზე რომ ვცდილობთ მაქსიმალურად შევამციროთ მათი გამოყენება. მერვე წელია ჩვენ ვენახებს ფლობთ და ძალიან კარგ შედეგს მივახციეთ ამ კუთხით. Და ეს ძალიან სასიხარულეა. ჩართული ხარ ამ პროცესებში ყველაფერში, ხო? დიახ, ჩართული ვარ, რა თქმა უნდა. შარშან გავაკეთეთ როგორც ხედავთ წვეთოვანი რწყვის სისტემა, რომელსაც ძალიან აქტიურად ვიყენებთ როგორც ვენახის მორწყვის თვალსაზრისით, ასევე სასუქების მიწოდების თვალსაზრისით ვენახისათვის. წარმოუდგენელია შენ ამ არანს, ამ ეღვინეობას, გავსიჩოთ მასი თქვენი ღვინოები. Thank you.
გადმოვიდა ცოტა შენთან მარნიდან, გარემოარი ფანტასტიკური და შენი მეგობრებიდან ჩვენთან ერთად. მოდი გითხარით დღეს რა ღვინოებს დავაგემოვნე და რა ღვინოებზე ვილაპარაკებ დღევანდელ დღეს. დღეს ჩვენ დავაგემოვნებთ მწვანე ცოლიკაუს, ეს არის კუპაჯი, რომელიც შედგება რაჭული მწვანისგან და ლეჩხუმის ცოლიკაურისგან. და ვინებიდან ჩვენთან ერთად ეგეს ობიც რა? ჩვენთან არის ნია, ნინო, ბექა, ჩვენი მეღვინე და ჩვენი მეგობარი ილიკო. აბა დამიხასიათეთ ბექა თქვენ ეს ღვინო. ჩვენი ღვინო ხასიათდება ღია ჩალისფერი შეფერილობით და გამოკვეთილი აქვს ვაშლის არომატები. ძალიან საინტერესო. თქვენ რას მეტყვით გოგოებო? ეს ღვინო კონკრეტულად ჩვენი მეღვინის ექსპერიმენტი არის. ვერველები დავარქვით ჩვენი ხშირი მომხმარებლის, რომელიც მართლა ვერელეოდა ჩვენს ღვინოებს იმის საპატივცემოდ. მივედით იმაზრამდე, რომ ჩვენი ღვინოები იმდენად გემრიელია, რომ ვერელევიან და ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი, ხო? კი, ძალიან საინტერესოა. ბენდი, ზუსტად ღვინის სახელის მაგიტომაც დღეს ყველაზე პოპულარულია ეს ღვინო. ჯერ გემოვნური თვისებებით, მე თავის ინოვაციით, შემდეგ სახელი არის ყველაზე განსაკუთრებულად აღსანიშნავი, რომ რატომ ქვია ღვინოს ვერველები. ზუსტად ეს ღვინოა, რომელიც ყოველთვის მაცივარში ერთი ბოთლი უნდა ქონდეს. აი ამ ღვინოს აქვს თავისი განსაკუთრებული არომატები, თავისი გემოები და მე ვფიქრობ, რომ რაჭული ღვინოების პოტენციალის ერთ-ერთი ძალიან ძალიან საინტერესო და გამორჩეული ღვინო იქნება ეს. კი. წარმოჩენისთვის. ნამდვილად. შალი, აი ეს კუპაჟი რაც არის და თქვენი მეღვინეობის სახე. და ბექას მადლობა ამ ყველაფრის. ნამდვილად. ვის შექმნა ეს ღვინო? ფოთეშარის ერთ-ერთმა გამორჩეულმა სომალებმა უკვე უმაღლესი შეფასება. მართლა ძალიან მაგარი. ძალიან დიდი ბოთლი არის. ლიტრა ნახევრიანი. ლიტრა ნახევრიანი, 2 მაგი ლიტრა ჯობა აქვს. აბა მითხარით. ზუსტად იმიტომ რომ აი მაღალხარისხენი ღვინო ან ყოველთვის ფუფუნება იყო ხელმისაწვდომი ან მომხმარებლისთვის ღვინის მოყვარულისთვის, რომელიც საბოლოო ჯამში ჩვენ ზუსტად ის კონცეფცია შევქმნით, რომ მაღალხარისხიანი ღვინო იყოს ხელმისაწვდომი. კომერციული რგოლი ამოვაგდეთ. მხოლოდ ონლაინ გაყიდვები გვაქვს. ოთო მეორე სასგავსი ჯავ. ჩვენი მეორე ღვინო არის ალექსანდრეული, კასში დავარგებული შრალი ღვინო, რომელიც არის ძალიან საინტერესო და ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა სომელიეებში. პირდაპირ შემიძლია გითხრათ, როდესაც იყო გამოფენა და ჩვენ ვიღეთ მონაწილეობა, თუ არ ვცდები, ხუთმა სომელიემ მისცა უმაღლესი შეფასება ჩვენ ალექსანდროს ფრალ ღვინოებში, ჩვენ ალექსანდროს. თქვენ რას მეტყვით ამ გემოებზე, არომატებზე, აი ამ ღვინოში? იქო თქვენი შექმნილია ეს ყველაფერი. ეს ღვინო მზადდება ალექსანდროს სამუჭრეთულის ჯიშის ყურძნებისგან, ისევე როგორც ხანჭკარა. მომშალოთ. შალოთ, რა თქმა უნდა. გვაქვს მუხაში დავარგებული, ახასიათებს ჯიშური არომატი, კენკრის, შოლოსა და მაკვის არომატებია წარმოჩენილი ამ ღვინოში. ეს კენკრა, ეს ტყის ხილის არომატები ძალიან კარგად არის წარმოჩენილი ხამ არომატებში. და გემოზეც გავსინჯოთ. გავსინჯოთ. მე მგონი კედები არ გვაქვს ჩვენ ტყუილად. ძალიან მოუხდება რაჭულ ლორს. ეს ყველაფერი და რაჭულ ობიას. შეიძლება შეხვედროზეც ვილაპარაკოთ. შეიძლება თან დავაგემოთ. ჯერ ვერა. შემდეგ დავაგემოთ. არა, მე მგონი იმსახურებდა ხუთი სომელიეს უმაღლეს შეფასებას. ძალიან მაგარი ღვინოა გულწრფელად. მესამე გავსინჯოთ. მესამე ღვინოს გავსინჯავთ ხვანჭკარას. რა თქმა უნდა, რაჭველების სიამაყე. რა თქმა უნდა, არა მარტო რაჭველებს, საქართველოს სიამაყე. საქართველოს. კი ბატონო. როგორც მოგახსენებათ, ხვანჭკარა გამზადებულია ალექსანდრეულის და მოჯურეთულის ვაზის ყურძნებისგან. და მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი ვენახებიდან მოკლეფილი ალექსანდრეული და მოჯურეთული გვაქვს და ეს ყველაფერი ჩვენი ყურძენი არის ლაზმაურის ფერდობზე გაშენებული და რა თქმა უნდა ის ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც საკუთარ შვილს ასე ვთქვათ, ისე ვულით. ძალიან საინტერესო არომატები წამოვიდა, ძალიან ძალიან საინტერესო არომატები, ტყის კენკრის არომატები წამოვიდა უფრო მეტად ეხა აქ. და მარცვლის წამოვიდა სხვათა შორის. კი, არა მარტო ტყის კენკრა. თქვენ რას მეტყვით ბექა? ეს არის ადგილ წარმოშობის დასახელების ღვინო ფანჯკარა, რომელიც ცნობილია არა მარტო საქართველოსში, არამედ პოპულარობით სამეგრელოს ქვეყნის საზღვრებს გარეთაც და ამ ღვინის უნიკალურობას განაპირობებს ფერდობებზე შექმნილი კლიმატური პირობები. განსაკუთრებით მარჯვენა მხარეს, ხო? მარჯვენა მხარეს ვიმყოფებით ახლა ჩვენ რეგიონის მარჯვენა მხარეს. ასევე ჯიშების უნიკალურობა და ტექნოლოგია განაპირობებს ამ ღვინის უნიკალურობას. პირველად თავიდან წელს დავიწყეთ, ჩვენი კონცეფციის შექმნა სამი პოზიციიდან ერთ-ერთი იყო ხვანჭკარა და ზუსტად ხვანჭკარით გავითქვით სახელი. და მე ვიცი რომ უსახელაური გაქვთ რაჭაში. გაშენებული. ბატონო. ეგ უნდა გამასინჯოთ.
მოსახელო რაჭაში არის განსაკუთრებული ფენომენი. მოსახელოების გაშენება ლაზმეურის ფერდობზე ამან ძალიან დიდი ეჭვი გამოიწვია და ბევრმა ძალიან ეჭვის თვალი შეხედა ამ ყველაფერს, მაგრამ საბოლოო ჯამში ამ ექსპერიმენტმა გაამართლა. აი თქვენ შეაფასეთ და გითხარით რა შეფასებას გაუკეთებთ? რაჭული უსახელოა. რაჭული უსახელოა. საკმაოდ დიდი მოწონება დაიმსახურა, ასე ვთქვათ. სამაორდენლი ღვინო არის, ხო? იმ. კი, ნამდვილად. უსახელოური ვიცით, უყურეში ვიცით. კი. და ძალიან მაგარი იქ არის სამშობლო, მაგრამ რაჭაში უსახელოური თან აი ამ ამროლაურში, ძირაგეულში. ლაზმაურის ფერდობზე. განსაკუთრებულია. მე მგონი არ ჩამოვარდება არომატებით. ხემოზის გავსინჯოთ. აბა გასინჯეთ. ჩვენ ბოლოს როგორც ექსპერიმენტი შეფასება მივიწყეთ. ძალიან საინტერესო. ძალიან საინტერესო. რბილი, სასიამოვნო. კარგი დამგვალებული გემოებით, გრძელი დაბოლოებით, სუნელებით, ალუბლის ტონებით, მაყვალთან და კეკრასთან ერთად. და ძალიან საინტერესო სახელაური არის რაჭაში მოყვანილი. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა. მადლობა, რომ ჩვენ ექსპერიმენტს გადავიწყეთ. ექსპერიმენტს არ გამართლება და მე მგონი რომ კარგი გამართლება არის ეს სახელაური ზუსტად. აი ხარეთ ჩვენი მომხარებლების შეფასებიდან გამომდინარე ზუსტად იგივე შედეგებს იღებ და ძალიან დიდი მადლობა თქვენ. გაგიმართოთ ხალხო. ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის. დღევანდელი მასპინძლობისთვის. ესეთი სასიამოვნო ღვინოების დაგემოვნებისთვის. მე ძალიან ბედნიერი ვარ. ძალიან ბედნიერი ვარო რაჭაში სინჯავ ძალიან მაგარ რაჭულ ღვინოებს და სინჯავ ლეჩხუმურ ძალიან მაგარ უსახელოურს, რომელიც რაჭაში არის მოწეული. და მადლობა შენ ოთო. გაგიმართო სილიკო. თქვენ გოგოები და ბექას მადლობა განსაკუთრებით, რომელიც ქვის ამ ყველაფერს. ნამდვილად. წარმატებები თქვენ და მარა მელეულას.